გამარჯობათ, გამოიწერე, დაალაიქე და გააქტიურე ზარის ღილაკი, რათა არ გამოგრჩეს ახალი ვიდეოები. თანამედროვე ცხოვრება შეუძლებელია წიაღისეული რესურსების გარეშე. რა არის წიაღისეული რესურსები? ეს არის ბუნებრივი მასალები, რომლებიც დედამიწის ქერქში გვხვდება და ეკონომიკური ღირებულება აქვს. რესურსების ძირითადი ტიპები: ენერგეტიკული, მეტალური და არამეტალური რესურსები. გლობალური განაწილება. რესურსები არათანაბრად არის განაწილებული დედამიწაზე. ეკონომიკური მნიშვნელობა. ინდუსტრია, ტრანსპორტი და ტექნოლოგია მათზეა დამოკიდებული. გარემოზე ზემოქმედება. მოპოვებას ხშირად აქვს ეკოლოგიური შედეგები. ამოწურვის პრობლემა. უმეტესობა არ არის განახლებადი. ალტერნატიული გზები. განახლებადი ენერგია და რესურსების დაზოგვა. მომავალი გამოწვევები. მოსახლეობის ზრდა და მოთხოვნის მატება. რესურსების გონივრული გამოყენება ჩვენი მომავლის გასაღებია. გამოიწერე არხი გეოკორი, თუ გინდა დედამიწა უკეთ გაიგო.